იმისთვის, რომ საქართველოს სხვადასხვა სოფლის მოსახლეობამ ადგილზე სოფლიდან გაუსვლელად და კომფორტულად მიიღო საჭირო დოკუმენტი და სერვისები, იუსტიციის სამინისტრომ პროექტი დაიწყო მობილური იუსტიციის სახლი. საპილოტო პროექტი აჭარის რეგიონში მიმდინარეობს, ახლა არეალი ფართოვდება. თუ სად მივა მობილური იუსტიციის სახლი და კონკრეტულად რა საბუთების მიღება შეეძლებათ? მისი დახმარებით ადგილზე მცხოვრებ მოქალაქეებს თამარ კობახიძე გვეტყვის ამ ყველაფერს ახლა პირდაპირ ეთერში. თამარ, დილო მშვიდობისან. რა კარგია ისე. დილო მშვიდობისა, ჩვენ იუსტიციის სახლის მიმდებარე ტერიტორიასთან ვიმყოფებით, სადაც სულ რამდენიმე წუთში ეგრეთ წოდებული მობილური იუსტიციის სახლი შიდა ქართლისკენ დაიძრება. ეს არის სპეციალურად აღჭურვილი ავტომობილი, რომლის საშუალებითაც სოფლად მცხოვრები ადამიანები საკუთარ სახლთან ახლოს მიიღებენ ნებისმიერ მომსახურებას. იქ, სადაც არ არის იუსტიციის სახლი, ან უბრალოდ მოშორებით არის, შესაძლებლობა იქნება, რომ იუსტიციის სახლის ნებისმიერი მომსახურება და ნებისმიერი საბუთი დაამზადონ. მით უმეტეს, ალბათ დამეთანხმებით, ამ დიდთოლობის დროს ზამთარში განსაკუთრებით უჭირთ ადამიანებს ერთი რეგიონიდან მეორეში ჩასვლა და ეს იქნება შანსი, რომ მათთვის ასურველი სერვისი მიიღონ. რა სერვისებზია საუბარი, ამას უკვე გვეტყვის იუსტიციის სახლის აღმასრულებელი დირექტორი ოთარ ჩახუნაშვილი, უპასუხებ ჩვენ შეკითხვებს. დილო მშვიდობისა ბატონო ოთარ, კიდევ უფრო დეტალურად რომ ავხსნათ, რას გულისხმობს ეგრეთ წოდებული მობილური იუსტიციის სახლი და რა სერვისების მიღება შეძლებენ ადამიანები, ვინც ცხოვრობენ სოფლებში, რეგიონებში? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, მადლობა მოგზანებისთვის. იუსტიციის მინისტრის პირადი ინიციატივა და მხარდაჭერით საკმაოდ წარმატებით მიმდინარეობს მობილური იუსტიციის სახლის პროექტი. მობილური იუსტიციის სახლის მიკროავტობუსები იმ სოფლებს აკითხავენ, რომლებიც დაშორებული არიან იუსტიციის სახლებსა და საზოგადოებრივ ცენტრებს. ამ ეტაპზე პროექტი საქართველოს 6 რეგიონს ფარავს და მასში შემავალ 24 სოფელს, და უნდა აღნიშნოთ მისი წარმატება, კერძოდ ის, რომ მობილური იუსტიციის სახლებზე საკმაოდ მაღალი მოთხოვნა გვაძლევს იმის საფუძველს, რომ პროექტი უფრო მასშტაბური გავხადოთ. რა სერვისებზია საუბარი, რის მიღება შეძლებენ ადამიანები? მობილური იუსტიციის სახლის მეშვეობით ადგილობრივ მოსახლეობას აქვს შესაძლებლობა, რომ მისარგებლოს ყველა იმ სერვისით, რომელიც საქართველოს დიდ ქალაქებსა და სოფლებში არის ხელმისაწვდომი ჩვენი ფილიალების მეშვეობით. ეს არის მაგალითისთვის განაცხადის გაკეთება პასპორტის, თუ პირადობის დამადასტურებელი მოწვევის მისაღებად, COVID ბარათის აღება. მოქალაქეებს აქვს შესაძლებლობა, რომ გააკეთონ განაცხადი უძრავი ქონების თუ ბიზნესის რეგისტრაციისთვის, და ჯამში ისარგებლონ ყველა იმ 450-ზე მეტი სერვისით, რომელიც გვაქვს იუსტიციის სახლებში. რომ დავაზუსტოთ, მოკლედ, რა სერვისის მიღება შეგვიძლია ამ იუსტიციის სახლში, იგივე სერვისები შეგვიძლია მივიღოთ ეგრეთ წოდებული მობილური იუსტიციის სახლი. რა რეგიონებში გაჩერდება ეს ავტომობილი და აი მაგალითით რომ ვთქვათ, მე ვცხოვრობ რაჭის ერთ-ერთ სოფელში, რომელიც არის გამოირჩევა დიდთოვლიანობით და არ ვიცი, როდის ჩამოდის ეს მობილური იუსტიციის სახლი. როგორ უნდა მიიღონ ადამიანებმა ინფორმაცია, როდის და რომელ საათზე ესტუმრება მას ეს ავტომობილი? ამ ეტაპზე პროექტი, როგორც მოგახსენეთ, საქართველოს 6 რეგიონს ფარავს. ეს არის აჭარა, გურია, სამეგრელო, იმერეთი, შიდა ქართლი და კახეთი. ამ 6 რეგიონის 24 სოფელში მიდის უშუალოდ მობილური იუსტიციის სახლი, თუმცა ამ სოფლის შემოგარენში არსებულ 170-მდე სოფლის მოსახლეობას აქვს შესაძლებლობა, რომ ამ პროექტით ისარგებლონ. ამ ეტაპზე მიმდინარეობს დამატებითი რეგიონის შერჩევა საჭიროებების გათვალისწინებით და სულ მალე ახალი მიკროავტობუსი დაემატება აღნიშნულ პროექტს. შესაბამისად, დამატებით სოფლებს ექნება შესაძლებლობა, რომ ისარგებლონ ამ პროექტს. ანუ სპეციალური გრაფიკი იქნება, რომელიც ეცოდინებათ წინასწარ ადამიანებს? რა თქმა უნდა, იუსტიციის სახლი, მობილური იუსტიციის სახლი წინასწარ შერჩეული გრაფიკით და პერიოდულობით კვირაში ერთხელ აკითხავენ შერჩეულ სოფლებს და ამის შესახებ უნებრივია ადგილობრივი მოსახლეობა წინასწარ არის ინფორმირებული. ისევ მაგალითებით რომ გავაგრძელოთ, აი ასე უფრო ალბათ გასაგები იქნება ჩვენი მაყურებლისთვის, თქვათ, მსურს პირადობის მოწმობის აღება. ერთ ჩამოსვლაზე გავაკეთე განაცხადი. მეორე ჩამოსვლაზე მობილური იუსტიციის სახლის საშუალებით ჩამომივა ეს საბუთი, თუ მე თავად მომიწევს მაინც იუსტიციის სახლში მისვლა და ამ საბუთის აღება? არა, რა თქმა უნდა, პროექტის მთავარი მიზანია
რომ სახელმწიფო სერვისების გამცემი უწყება თავადაკითხავს სოფლად მცხოვრებ მოსახლეობას მათი საცხოვრებელ ადგილებზე და შესაბამისად მიაწვის ყველა იმ საჭირო დოკუმენტაციას, რომელიც თქვა წინა ჩასვლის პერიოდში იქნა მოთხოვნილი. საინტერესო ალბათ ყველაზე თქვენ თქვით, რომ უკვე რამდენიმე რეგიონში ჩაეშვა ეს პროექტი. თუ არის პირველადი დაკვირვება, რომელი საბუთი ჭირდებათ ყველაზე მეტად ადამიანებს რეგიონებში? ალბათ COVID ბარათი ან პირადობის მოწმა, ასეთი დაკვირვება თუ არსებობს იუსტიციის სახლში? დიახ, რა თქმა უნდა, ბუნებრივია სტატისტიკას ვაწარმოებთ. COVID ბარათები ზოგადად გამორჩეული სერვისია მოთხოვნის მიხედვით ერთ-ერთი. ძირითადად მოგმართავენ პასპორტის დამზადების მოთხოვნით, პირადობის დამადასტურებელი მოწმობის თუ მიწის რეგისტრაციის და ზირითად ის სერვისები არის მოთხოვნადი, რაც ისედაც იუსტიციის სახლებში გვაქვს ყველაზე მოთხოვნადი სერვისები. და ბოლოს დაიწყო 2022 წელი და ალბათ ესეც საინტერესო მიმართულება იქნება, რას გეგმავს იუსტიციის სამინისტრო და იუსტიციის სახლში ხომ არ დაემატება ახალი სერვისები, რომელიც მაგალითად აქამდე არ იყო? აი, რას უნდა ველოდოთ თქვენგან? მოხარებლისთვის მაქსიმალური კომფორტის შექმნის მიზნით იუსტიციის სახლი მუდმივად გეგმავს და ახორციელებს ახალი სერვისების დამატებას. ამხრივ გამორჩეული იყო 2021 წელი, სადაც მოსახლეობას შევთავაზეთ 10-ზე მეტი ახალი სერვისი, მათ შორის გამოვარჩევდი COVID ბარათებს, რომლებიც დღის მდგომარეობით რჩება ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად მომსახურებად და ამ ეტაპისთვის 500,000-მდე COVID ბარათი გვაქვს გაცემული. ასევე არაერთი მნიშვნელოვანი მომსახურება დავამატეთ 2021 წელს. ერთ-ერთი მათგანი არის, ვთქვათ, სემეკთან თანამშრომლობის შედეგად, როდესაც შეირჩა მოხარებლისთვის ყველაზე მოთხოვნადი სერვისები და მათთვის უკვე იუსტიციის სახლებში ხელმისაწვდომი ენერგორესურსების მიმწოდებელი 28 კომპანიის ყველაზე მოთხოვნადი სერვისი. დიდი მადლობა. ბუნებრივია, ამ მიმართულებით იუსტიციის სახლი უწყვეტ რეჟიმში მუშაობს, რათა მოხარებლებმა ერთ სივრცეში მაქსიმალურად მეტი მათთვის საჭირო სერვისი წარმოება შეძლონ და ამ მხრივაც არაერთი სიახლე გვაქვს დაგეგმილი 2022 წელს. დიდი მადლობა ამ მომწრავე პასუხებისთვის. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ ჩვენ შეკითხვებს იუსტიციის სახლის აღმასრულებელი დირექტორი პასუხობდა. საუბრობდით ახალ პროექტებზე, რომელიც აქვს სამინისტროს დაგეგმილი და ერთ-ერთი მათგანია სწორედ ეს ეგრეთ წოდებული მობილური იუსტიციის სახლი, რომელიც ჩავა იმ სოფლებში, სადაც არ არის მსგავსი სივრცეები და ადამიანებს შესაძლებლობა ექნებათ მათთვის სასურველი ნებისმიერი მომსახურება ვა მიიყონ. მე დაგემშვიდობებით და რა თქმა უნდა მშვიდობიან დღეს გისურვებთ. ვამ თამარ კობახიძეს იუსტიციის სახლის მიმდებარე ტერიტორიიდან გვერთობოდა პირდაპირ ეთერში და ახალი პროექტის შესახებ მოგვაწოდა ინფორმაცია.